აზდაკის ბაღი, ინტეგრირებული თეატრი შეიქმნა ზუსტად 10 წლის წინ. მისი რეჟისორი დამაარსებელი დამფუძნებელი გახლავთ ივანე ბაჩო გაბრუაშვილი. თვითონ გახლავთ მსახიობი, პროფესიონალი მსახიობია და იყო ასევე არტ თერაპევტი იყო, მოკლედ, დრამ თერაპიასაც ემსახურებოდა და ერთ-ერთი რეპეტიციების პერიოდში, მოკლედ, მიიყვანეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი და ისეთი რაღაც გააკეთაო, ანუ რაღაც ნიუანსი პატარა, რომ რამოდენიმე მსახიობი რო ვიდექითო, ვფიქრობდითო, რომ ჩვენ ამას ვერ შევძლებთ, ანუ პროფესიონალი მსახიობები და აქედან დაიწყო ეს ყველაფერი და ყავდა თუ არ ვცდები ორი, მერე რაღაცა გამრავლდნენ და ჩვენ თეატრში, ინტეგრირებულ თეატრ აზდაკ ბაღში არის 20-მდე შეზღუდული შესაძლებლობების და დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდები, ანუ ახალგაზრდები ზოგადად ეშლებათ ხოლმე ბავშვებს ეძახიან, მაგრამ ბავშვები არ არიან და ასაკობრივი ზღვარია 14-დან 34 წლამდე და თითქმის შემოეზარდნენ, ანუ ერთმანეთს. ბაჩო და ჩვენი უკვე გაზრდილი მსახიობები. მსგავსი საჭიროების მქონე ადამიანები ესწრებიან ჩვენს ღონისძიებებს. ეს არის დღის ცენტრი და სხვადასხვა, მოკლედ, ოჯახები და მათთვის არის ძალიან დიდი ბედნიერება და ერთადერთი ფრაზა, როდესაც მთავრდება ხოლმე სპექტაკლი, არის, რომ ჩვენ შეგვიძლია მსგავსი რამ და ეს არის ყველაზე მაგარი რა, რომ მოკლედ, ესე იგი, მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს ძალიან ლამაზი ვერანდა და რაღაცა მზე გვასხუნებდა და რაღაცა ესე იმას მშვებოდი, რა ქვია, Facebook-ში მოკლედ ვათვარიელებდი და უცბად რაღაცა მეთქი დიოს რაღაცა მოვსინჯაო, თქვა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ სოციალური პასუხისმგებლობა აიღეთ. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობაა, რომ თითოეული ადამიანის ჩვენთან გამოწლილი ხელი, რა ვიცი, 1000 მაგათ სიკეთით დაგიბრუნდებათ და ძალიან ლამაზია მართლა, მოგვწონს ძალიან.